ნებაც, ბუნებაც, სურვილიც, განწყობაც და იმედიც ვარიგები და ნებისმიერი დღეების, რომ იაწმინებისო რომ ჩვენ უკვე რაღაცა გუშინ არ ხატავდი და დღეს დაიწყო. რაღაცა აი, გაგები. ეს დავძენ. პირველი გენიოსები როგორ გამოიყვნენ დანარჩენ მხატვრებს. ფლორენციაში მოკლედ გილდია იყო მხატვრების რა. და სულ როგორც მალარები ანუ ხელმოხელოვსნები და რაღაც ესე ესეთ პონტში გადიოდნენ და რაღაც ადგილ ტიპები, რომლებიც მუშაობდნენ, რომლებიც სხვა სიღრმეებზე, სხვა დახურულ სივრცეებში კანონ მიღმამ მიაღწიეს და დაინახეს და დადეს და თქვეს რა პირდაპირ რომ მივიდნენ მიადგენ იმათ, ვინც ამ ყველაფერს პატრონობდა და კურირებდა, აი როგორც მედიჩებს და ასე შემდეგ, აი უდიდეს ადამიანებს. მედიჩები გვაკლია სხვათა შორის საქართველოში. ხო და უთხრეს რომ ძმაო, ესე აღარ იქნება რა. არა კვადრატული მეტრებით თუ სანტიმეტრებით თუ დეციმეტრებით იზომება ნახატი. არამედ ვინ დახატა და რა დაიხატა. სხვათა შორის არის ეგეთი გამოთქმა რა. მხატვრობაში რა არის მთავარიო? რა იხატება თუ ესე როგორ არის იცი ერთ წამე რა დაიხატა